დიდი მადლობა ფოტონატო წარდგენისათვის. ჩემთვის დიდი პატივია დღეს ვეფულობ ამ კონფერენციაში მონაწილეობას. ჩემი თემა იქნება, როგორც უკვე აღნიშნეთ, ქართული მრავალღერიანი სალამური არჩევის სოინარი როგორც ყოფის ნაწილი. ვფიქრობ, ეს უმნიშვნელოვანესი თემაა, რადგანაც დღეს მთლიანად გამხრალია ყოფიდან, არც სენაზე დაუმკვიდრია ადგილი, ამიტომაც ეს უნიკალური საკრავი დღეს თაროზეა შემოდებული და სამუზეუმო ექსპონატად არის ქცეული. და მასე შემსრულებელი ოსტატები ძირითადად მე-20 საუკუნის დასაწყისში და შუა პერიოდში გარდაიცვალნენ. მაგრამ ყავდნენ ისეთი მნიშვნელოვანი მეცნიერები, რომლებსაც ექსპედიციები მოაწყეს, გაიცნეს ეს შემსრულებლები, ჩაიწერეს დასაკრავი მელოდიების, საკრავები მოიპოვეს და გარკვეული კვლევა აწარმოეს. უპირველეს ყოვლისა ეს იყო ვალენტინა სტეშენკო-კუფტინა ეს. ჩემი პირადად ჩემთვის ეს ქალი გმირი არის. იმიტომ რომ ეს იყო უკრაინელი პიანისტი ქალი და საკუთარი ფეხით შემოიარა მთელი დასავლეთ საქართველოს და სადაც კი რამე ინფორმაცია ჰქონდა ამ საკრავზე ყველაფერი ჩაიწერა და შემდგომ უკვე მეცნიერები მის კვლევას ეფუძნებოდნენ. შემდგომი იყო კახი ოსებაშვილი 50-იან წლებში, აი ბოლო ნატეხები შეაგროვა, რასაც ქვია. და დღემდე ინახება მისი ჩამოტანილი საკრავები აგერ ქართული მუსიკის ლაბორატორიაში, თქვენთან გვერდით კაბინეტში. და სერგი მაკალათია, რომელმაც ამდენჯერმე ჩაატარა ექსპედიცია და თავის წიგნში უმნიშვნელოვანესი მცნობები დაიცვა. რა არის ლარჭემ სოინარი და როგორ გამოსცემს გერაც? ეს ამილები, მოდი უფრო დიდს გაჩვენებთ. ეს ამილები და ზემოდან ჰაერს ვაწვდით, ქვემოთ არის აგერ პატარა ტიხარი. ეს ტიხარი ირეკლავს ჰაერის ნაკადს, ამოდის ჰაერის ნაკადის ზემოთ, ეჯახება ჩამომავალ ჰაერს და გამოიცემა გერა. ეს არის იგივე სალამურის გერა. ანუ სალამურიც გავსად მუშაობს. ოღონდ ატმოსფეროს ჰაერს ეტაკება. ეს კიდე ჩამავალი ჰაერის ნაკადს ეტაკება. როგორ გამოიყურება ვიზუალურად? ესე იგი, ქართული მრავალღერიანი სალამური იმითაა უნიკალური, რომ გააჩნია სწორკუთხოვანი ბოლოში სამკუთხედის ფორმა. რატო არის ესეთი? ჯერ თალფია ბეატრიქს დამისახელეთ, როგორ მიდის. ესე იგი, ცენტრში არის ყველაზე დაბალი ქვემოთ, შემდეგ მარჯვნივ, მარცხნივ, მარჯვნივ, მარცხნივ, მარჯვნივ. რატო? იმიტომ ქართველი კაცი მიდრეკილი იყო თავიდანვე მრავალხმიანობისაკენ და ისე დაალაგა ლარჭემი, რომ ორ ხმაზე დაიყრა მელოდიები. და ნახეთ როგორ გააკეთა. ბოლოში არის აი ორი ყველაზე დაბალი არის, მათ შორის დაახლოებით სეკუნდარი განსხვავება აფთითონოტი და შემდგომ ხელმაჯვნივ და ხელმაცხნივ როგორ მიუყვება. ესე იგი, დაახლოებით ტერცია არის, დიდი ტერცია, პატარა ტერცია და გვხვდება ასევე კვარტიც. ასევე რა განსხვავება ლარჭემსა და სოინას შორის? პირდაპირ უკვე არაფერი განსხვავებაა. ერთი და იგივე სტრუქტურა გააჩნია და განსხვავებაა უბრალოდ დასახელება. ლარჭემი არის მცენარე, რომლისგანაც კეთდებოდა ეს საკრავი, ხოლო სოინარი კიდე ბერძნული დასახელება, გურიაში გავრცელებული დასახელებაა და ნიშნავს მილებს. ანუ ადე ქართულში მილი მაგივად გამოიყენება და სოინარი ესე აღნიშნავს სულხან-საბა ორბელიანი. პირველი ხსენება სოინაის აქვს სულხან-საბა ორბელიანს მოიხსენიათ როგორც სტვირნი წყობრით შეწყობილნი. დაახლოებით ესე გამოიყენებს. საინტერესოა, რომ სერგი მაკალათიას აქვს ცნობა, რომ ასევე იყო 5-ღერიანი ლარჭემიც. შემონახულია დღეს 5-ღერიანი ლარჭემი მარტვილის მუზეუმში, მაგრამ მასზე დასაკრავი მელოდიები რა იყო, სამწუხაროდ დაკარგული არის. ასევე მინდა აღვნიშნო, შეკრა როგორ ხდებოდა, ესაა ტრადიცია, ჩვენი ტრადიცია. ანუ აიღებდნენ ბლის ქერქს, ესე ლენტის სახით, შემოაკრავდნენ და მერე ერთგვარად წნავდნენ ესე ჯვარედნად. აი, ლარჭემს სოინის მეფინდება. რა დასაკრავი მელოდიები და ვისი დასაკრავი მელოდიები შემოგვჭა დღეს. უპირველეს ყოვლისა ვარდენ მეფარიშვილი სოინარზე აი კისერზე ჩაუკიდებული მაქვს სოინარი. რა დასაკრავები მელოდიების გვაქვს დღემდე შემონახული, ყველაფერი ეკუთვნის ვარდენ მეფარიშვილს. ეს იყო საკმაოდ დიდი ხანი იცოცხლა, ვალდაბაღმეს ამდენჯერმე ჩაიწერეს 31-ში შავლამ შვერიძე ეწვია აუდიო ჩანაწერები გააკეთა, 34-ში სტეშენიძე კუკკინა და 58-ში კახი ოსებაშვილი. მისი სოინარი დაცულია აგერ ჩვენთან ხალხური მუსიკის ლაბორატორიაში. ასევე ვიციფიფია და კოზია ქუხილავას ჩანაწერები გვაქვს ნოტებზე. აუდიოც იყო ჩანაწერი, მაგრამ სამწუხაროდ დაკარგული არის. გერა და გრიგოლ ქუხილავების თერაპია უნიკალური ნირზი და დასაკრავი მელოდიები შემონახული ასევე კახი ოსებაშვილის, ვასილ გულუა
ეს წეშინგო კუპტინასი, ზოგი არონიას დასაკრავი მელოდიები და ლარჭები შემოსნახულია ხალხური მუსიკის ლაბორატორიაში. ასევე საკრავებიც კი წამოიღო წეშინგო კუპტინამ 34-35 წლებში. და მაქსიმალურად ეცადა, რომ დაიფიქსირებინა ყველანაირი ინფორმაცია. მათ შორის, აი, თქვა მელარჭებები, ცალ-ცალკე გადაუღო სურათები, მე დამზადების პროცესი გადაიღო, ნოტებზე, ანუ ჯერ დილვაკებზე ჩაიწერა, მე ნოტებზე გადაიღო და წიგნის სახით გამოსცა. აი, ნახეთ, საკრავების ცალ-ცალკე ფოტოები გადაუღო. აი, აღსანიშნავია, რომ დღემდე არის შემონახული ამ ექსპედიციებიდან, მაგალითად, ზოგი არონიას ლარჭები აქ არის შემონახული, როგორც აღნიშნე, ვიცი-ფიფიას ლარჭები არის საკრავების მუზეუმში შემონახული. აი, ეს ლარჭები რო აკეთებენ ფოტოებზე, აი, ზუსტად ეს ლარჭებია შემონახული ორი ცალით, თან ერთი მირის და ერთი სრული მელოდიების დასაკრავი, საკრავების მუზეუმში ეს ჩემი პირადი აღმოჩენა იყო, სამწუხაროდ დაკარგული იყო ის ინფორმაცია და ასევე ოჯახებშიც არის შემონახული, მაგალითად, ვარდენ მეფარიშვილის სოინარი დღემდე ოჯახში ინახება, როგორც ოჯახური რელიკვია. აი ამ რეგიონებში იყო ბოლო ნატეხები და ბოლო ინფორმაციები, აი ამ რეგიონებში შეაგროვეს. ნუ ერთ-ერთი ცენტრი იყო ჩქვალერში დღემდე მემკვიდრეები ცხოვრობენ, ვისაც ახსოვს ეს საკრავი და ჩოხატაურის რაიონში. ერთადერთი შემსრულებელი ვარდენ მეფარიშვილი იყო, დანარჩენები ძირითადად აკეთებდნენ. დავიწყოთ ახლა, სად გამოიყენებოდა და ყოფაში რა ადგილი ეკავა ლარჭებს სოინარს. წყემსობაში. რა თქმა უნდა, სალამური გამოიყენება წყემსობაში. ნუ ეს ხელოვნური ინტელექტით შექმნილი ფოტო არის რეალური არ იგულოთ. და როგორც ვიცი-ფიფია და ზოგია არონი აღნიშნავდნენ, თითოეულ ეტაპს წყემსობის გააჩნდა საკუთარი მელოდია. აი ერთ-ერთ მელოდიას დავუკრავ ახლა. და აი ამ მელოდიას ბევრჯერ იმეორებდნენ. შემდეგი, რა თქმა უნდა, გასართობად იყენებდნენ. ესე იგი, ძალიან მრავალნაირად ერთობოდნენ ამ საკრავით. პირველი რაც იყო, ეს იყო ლექსებს ამბობდნენ, როგორც ვარდენ მეფარიშვილი იხსენებდა, მისი მამა და ბაბო ამეებს ათენებდნენ ლარჭებზე, სოინარზე დაკვით და ლექსებს ამბობდნენ. აი მაგალითად, პატარა მელოდიას დაუკრავდნენ. დაიწყებდნენ ლექსს. მივარ გუდიაში მარა, სულმა წინწინ, გემეპარა, ასე და ასე შემდგომ. მე ისე მელოდიას ასევე შემონახული გვაქვს აუდიო ვერსია, დამღერებას აკეთებდნენ. მაგალითად, აი, ლექსს ამბობდნენ, როგორც წაიმღერებდნენ. მაგალითად ესე. ერთი სახლი ავიჩევე, ოქროსა და ვერსლისაო, და ესე ლექსს ამბობდნენ, პოემას ამბობდნენ თავიდან ბოლომდე. ეს მონაცვლეობით ხდებოდა, ანუ ჯერ მონაცვლეობით. ხმით დაძახება. ეს ძალიან საინტერესოა. და საინტერესო ისაა, ხმით დაძახება ყველგან ფიქსირდება, სადაც მრავალღებიანი სალომია გავრცელებული. აი მაგალითად. აი ეს ხმით დაძახებას აკეთებდნენ. კიდევ მოკლე ფრაზები. ეს ძალიან საინტერესო არის. ვარდენ მეფარიშვილთანაა დაფიქსირებული. აი მაგალითად. იფა ბიჭო, საიძახები. იფა ბიჭო. იფა ბიჭო, იფა. ეს რატო იძახდნენ ეგრე არის, ვერ გავაკვირდი, რომ იფას რატო აყოლებდნენ, თქო, რაღაც გარკვეულ სიამოვნებას და რაღაც შეძახილი იყო ერთგვარი. კიდე სხვი დამღერება აქვს სერგი მაკარათიას დაფიქსირებული, მაგრამ როგორ აკეთებდნენ, ეგ არ ვიცი კონკრეტულად. ასევე სასიმღერო მელოდიებსაც, რომელიც ცდილობდნენ, რომ გადმოიტანათ ლარჭებზე. აი მაგალითად, ამ მელოდიას ეს იყო სასიმღერო და ერქვა ისა გამოსდა. სახიდა მოსდავს. არ ვშევს. აშკარად რაღაცა მელოდია, რაღაცა ჰანგი აქვს სამუსიკოდ. კიდევ საცეკვავეები იყო შემორჩენილი, როგორც სოინარზე დასაკრავი საცეკვავეები, ასევე ლარჭებზე დასაკრავი. ანუ ორივე რეგიონში ცეკვავდნენ ამ მელოდიებზე. კიდევ მასივად გამოიყენებოდა ქორწილებში ეს ვთქვათ შემსრულებლები განუყოფელი ნაწილი იყო ეს ვთქვათ ქორწილებში ლარჭებზე დაბლა და სოინარზე. კიდევ ხაზო მოდი ახლა ვიწუთი. აიღებდნენ დიდ ლარჭებს, ანუ ისეთი მაგარი შემსრულებლები ყავდათ, აიღებდნენ დიდ ლარჭებს და გაყოფდნენ ორ ნაწილად.
Ცალი მხარე ესეთ, ცალი მხარე ესეთ და დაალაგებდნენ აი ამ თანამდებობით. ანუ ცენტრში იყო ყველაზე დაბალი, მარჯვნივ მე მარცხნივ. და შემონახული გვაქვს ორი სახის ნივთი, ანუ მიზლავს ნიშნავს და ეჯიბრებოდნენ ერთმანეთს ვინ უფრო მაგრა დაუკრავდა. ესე იგი გვაქვს რაკია სტეშიგო პუპტინასი და გვაქვს გრიგოლ და გეგა ხილავების. ანუ კახიოსებასურის ჩაწერილი. ერთი არის დუეტში. აბა დავწერთ და დაიწყეთ. და მეორე ვარიანტი გვაქვს ანუ რიგრიგობით ეს ჩაძახებენ ესე ვთქვათ ლაჭებზე. და რომელიც დაიღებოდა ის აღებდა. ანუ მართლა რეალურად ფიზიკურად იწვევს დიეტ ხაფოსმებას და შეიძლება წაიქცევა თუ რა თან გაიწევდე. შემდეგი ნადირობის ყველა ეტაპზე გამოიყენა. ანუ მონადირის იარარი იყო ერთგვარი თქვათ აი რომელსაც ყველა ეტაპზე იყენებდა. მაგალითად ერთ სოფიდან მეორეში გაზახებდა რომ უნდა შევიკიროთ ბიჭებო და დაუკრავდა სოინარზე, ძაღლს დაუძახებდა, დაუკრავდა სოინარზე და ისეთი მაგარი შემსრულებლები ყავდათ ერთ-ერთზე ფრინველებს იწვევდნენ და თუნდაც ეგრე ხოცავდნენ შემდგომ. თან ასაინტერესოა მიწათმოქმედებისას კიდევ. თოხნის დროს ნადურ ანუ ეს ვარდიანი ფარიშვილის ცნობები არის. ნადურის დროს უკრავდნენ. ეგაა ძალიან საინტერესო. შესვენების დროსაც უკრავდნენ. და ნახეთ აი ესეთი საინტერესო ფრაზა შევხვდი. როცა სიმინდის ნორჩი ტარავდი ფოჭ დაისხამდა. რატო? რაშუაში იყო ფოჭთან, სოინაზე დაკვრა. ეს იყო ერთგვარი მაგიური ზეგავლენა, ესე ვთქვათ, რომ მოსავალი ყოფილიყო ნაყოფიერი და კარგი. საინტერესოა, რომ კუნალობის მეთოდზე, კუნალობითაც იყენებდნენ სოინარის დაკვრას. ესაა, ვთქვათ, სტეშენკო პუპტინას ცნობა ხდება და კახიოსებაშვილის ცნობა ხდება, მაგრამ რას უკრავდნენ კონკრეტულად, არაფერი არ ვიცით. ასევე ღამის თანამგზავრი იყო. ყურებზე შეჯდებოდნენ ხარებთან ერთად, მთელი ღამე უკრავდნენ. ამას როგორც პრაქტიკული დანიშნულება ჰქონდა, რომ თქვათ იქ ნადირი იქნებოდა, რომ აი გაიგონება და ხმას გაიქცეოდა, ასევე თვითონ დამკვირვებლის ერთობნა მთელი ღამე ხან ნელა მიდიოდა ურემი. ასევე გარკვეული მაგიური ზეგავლენაც ჰქონდა, რომ ამითი ავსულებს აფრთხობდნენ. საინტერესოა, რომ სტეშიკო პუპტინა პარალელს აავლებს ღმერთ პანთან, ბერძენ ღმერთ პანთან, რომელსაც უკავშირებენ ამ პანის სალამურს და ადრეო ბერძნებიო სპეციალურად ღამე უკრავდნენ, რომ დღე არ გაეღვიძებიათ, რომ პანზე ეძინაო და იმიტომ უკრავდნენ ღამეო და შეიძლება აქედან გადმოვიდა ძველი საბერძნეთიდან. და იმის დასტურად რომ ეს იყო საუკეთესო იარაღი ავსულებთან საბრძოლველად, აი მაგალითად 1887 წელს 7 აგვისტოს კონკრეტულად მოვიწია ეს თარიღიც, მოხდა მზის დაბნელება. და მთელი მეგრელები ვინც იცოდა ამ საკრავით და გამოვიდნენ და მასიურად დაიწყეს დაკვრა, რომ ამ სულს არ ჩაიყვება ეს საკრავი, ისა მძე უბრალოდ ამ საკრავით დამწვევ ბრძოლა. და რო იკითხებოდნენ რატო გააკეთე, რომ კონკრეტულად ვერ უპასუხეს, მაგრამ შინაგანად ვცნობდნენ, რომ ამით ებრძოდნენ ამ სულებს. კიდევ საინტერესო გოხარ ჭაფალა დღესაც სწავლის, ძველი წარმართული იყო დღეს გავიკითხე და გამხრალი არის. ესე იგი, ავსულებთან ბრძოლის დღე იყო, რომ ოჯახებიდან დიდად დგებოდნენ და ხმაურობდნენ ჯერ სახლში, მე ეზოში, რომ ავისულები დაევრთოთ და აი მოსავალი მოსულიყო და ტირები გამქრალიყვნენ ოჯახიდან. და მათ შორის გამოიყენებოდა ლარჭები, ანუ ლარჭებზეც უკრავდნენ, ან ხმაურთან აყოლედი იყო ლარჭების ხმას. ანუ ერთგვარი ებრძოდნენ ავსულებს. კიდევ ამ დღესასწაულმა, ანუ ან საეკლესიო გარემოში გადმოინაცვლა, იმიტომ რომ ცნობა იყო, რომ ვიტყუჩაბას ლიტანიობაზე ზუსტად ამ გორხარ ჭალაფა დღეს ლიტანიობის დროს, ანუ საიდუმლოსერობის ხსენება არის, თუმცა ღამის თემა იყო და ღამის თევის ლიტანიობის დროს უკრავდნენ ლარჭებზე, ბუქზე და დაირაზე. და ესე ლიტანიობით მოძრაობდნენ. არა მარტო ებრძოდნენ, სულებთანაც ჰქონდათ კონტაქტი ამ საკრავის მეშვეობით. აი მაგალითად სულის გამოთხოვება დაფიქსირებულია აფხაზეთის ტერიტორიაზე. ანუ იქ აფხაზეთსაც აქვს მსგავსი რიტუალი, მაგალითად აჭარბაზე და აფხაზაზე. თან ანუ ვთქვათ დამრჩალის სიმღერა არსებობს, ანუ რომ დაიხშობოდა მე იმ ადგილიდან უკრავდნენ, თან მოძრაობდნენ. და საინტერესოა რომ ლარჭებზე, ანუ კლდიდან გადმოვარდნილი ადამიანის გარდაიცვალა, მაგ ადგილას დაჟინდა მთელ ღამეს ათენებდნენ რიგრიგობით 4 კაცი. და სანამ დილაზე არ გაიგონეს ტვენის ხმა, იქამდე აგზელებდნენ დაკვრას. და ისეთი მასიური გავრცელება ჰქონდა ამ საკრავს, რომ არსებობდა ესეთი მარაშინა დღეს ხობალას დღეს იყო ბაზრობაო და დამაინტერესდა რა არის ხობალა მარაშინა დღე. და აღმოჩნდა რომ
ანუ ხობში ღვთისმშობლის სახელობისა მონასტერი, სადაც მაშინ დამზადებული იყო ღვთისმშობლის კვართი. და ამიტომაც განსაკუთრებული დღე იყო, ეთქვათ, ქალაქის დღესასწაული იყო, როდესაც სხვა რეგიონებიდან ჩამოდიოდნენ მაგ ქალაქში. და აღინიშნებოდა ხობელობა და ეწყობდა ბაზარი სადღესასწაულო. და მათ შორის მელარჭემეები ჩადიოდნენ და ეთქვათ, დაგებოდნენ, თავი ლარჭემებს გამოფენდნენ და თან უკრავდნენ, ეთქვათ, რეკლამას აკეთებდნენ და თან ცდილობდნენ გაეყიდათ ეს საკრავი. მარაშინა არის მარიამობა მეგობრებო. ხო, მარაშინა, მარიამობა დღეს. დაიწყების მიზეზი. თუ კი ესეთი მასიური გავრცელება ქონდა, რატო დაივიწყა ხალხმა? იმიტომ ყოფა შეიცვალა პირველ რიგში. აი სტეშენკო კუპტინაი გულის ტკივილი წერს, რომ ახალგაზრდებს ზედაც არ უყურებენ ასაკავსო. ხო, პირდაპირ დაცინიან და მოგვიწევთ ერწყინებათ, რომ გამოაჩინონ ლარჭემიო. და მართლაც, აი როცა მაგალითად სულ ბოლოს კახი ოსებაშვილი როცა იყო ექსპედიციაში, აი ეს ზეპირისნობა არის მე მოვიძიე. არც ოკეანიას, არც ვარდენ ვიფარიშვის ადგილზე საკრავი არ ქონდა დამზადებული. იქვე გააკეთეს ეზოში, მოგვითეს და მიცეს და თან დაუყრეს და მე გაატანეს. ანუ იმდიან დაუწყების პირას იყო. მაგრამ მიუხედავად ამისა, მაინც ხალხში იყო შეჩენილი ამის ხსოვნა. აი მაგალითად რეკონსტრუქციის ცდილობებიც იყო. აი გიორგი სტამბოლფაძემ 70-იან წლებში ანსა ბიალოდონისთვის გააკეთა სოინარი. ოღონდ ნახეთ როგორი ფორმა აქვს. ნუ დღემდე უკრავენ ახლა მაშინ თავმოყრები რეგიონში დღემდე უკრავენ. ნახეთ როგორი ფორმა აქვს, კინის გააკეთა. და ჩასვა რაღაცა ხეში ჩასვა თუ აქვსდები. და სამხრივად აღმავალი არის. ანუ ის უნიკალური იდენტობა დაკარგულია მთლიანად სოინრის ამ კონკრეტულ შემთხვევაში. და ნახეთ 7 მილიონის. და გააკეთა რამდენიმე ვარიანტი, რა სამხმიანი ხმოვანება რო ქონოდა და რამდენი 3 ადამიანი ერთდროულად უკრავდა. ასევე რეკონსტრუქციის ცელობა იყო თვითონ ოჯახებშიც. აი მაგალითად ესაა ვიცი ფიფია შვიდიშვილის ფიცორა ფუხილავას რეკონსტრუქცია, ვაფია, ლარჭემი გააკეთა თვითონ, სადაც მეშვიდე დაამატა, სული ოქტავა გაკეთებულიყო. ასევე დღემდე არის თავმოყრები, რომელთაც ახსოვთ თუ როგორ უნდა გააკეთონ. აი მაგალითად ეს მოვიძიე ინფორმაცია, ჯუნგელ ფუხილავა აკეთებს დღემდე იცის მოძიება, სამწუხაროდ თორსტების ბიძაშვილი იყო ზელინორ ფუხილავა შარშან გარდაიცვალა შარშან წინ ესე. და დღემდე ახსოვს რეგიონში ამ სცენარის მოძიება, ლარჭემისთვის განკუთვნილი სცენარის მოძიება, ანუ ამის გარდა როგორც ლერსმისგან აკეთებდნენ, ასევე სპეციალური სცენარისგან ლარჭემასგან აკეთებდნენ, რომელიც კონკრეტულად წალენჯიხის რაიონში და თიან სამეგრელოში მოდის და სხვა რეგიონებში სამწუხაროდ ჯერჯერობით ვერ მივაგენი. და იციან გამორჩება და აკეთებენ დღემდე. ჯუნგელ ფუხილავა ჯერჯერობით დარჩენილი როგორც ჩემი ახალგაზრდა ინფორმაციით. ასევე არ გამორჩეს დემურანტია ჩხოროწყუს რაიონში, ეს ოსტატი არის. როგორც ვიცი, გამოცემით ახალგაზრდება თხოვეს დაბეხმარე გაკეთება გვინდა, ვინც დაინტერესებული იყო და მოიძია მუზეუმში ნიმუში და მაგის მიხედვით გააკეთა. და შემდეგ შარშანწინ იყო ფოლკლორის ცენტრის პატარა პროექტივით იყო, სადაც ორი მოსწავლე მიაბარეს, ესეთი იყო საბა ჭუმბურიძე, რომელთანაც მე მქონდა კონტაქტი და ერთად დავხვეწეთ და გარკვეული ინფორმაციები მოვიძიეთ ლარჭებთან დაკავშირებით, ნუ ზესტატონელი ბიჭი არის და შეიძლება დღეს ერთგვარი ჩვენ ჩავიტოვოთ ოსტატებად ამ საკრავის. ეხლა გავიხედოთ მომავალისკენ, ეს არსული გავიოთ არც რა მომავალში. რა ფუნქცია, რამე მომავალი გააჩნია ამ საკრავს თუ უნდა დარჩეს სამუზეუმო ექსპონატად. მოდით ჯერ ესე შევხედოთ, რა ფუნქციები შეიძლება მივანიჭოთ, იმიტომ რომ თქვათ ეხლა სულებს ვეღარ გამდენით რაღაცა მოსავალზე ნადურის დროს აღარ დაუკრავს და ავადმყოფთან შეიძლება გასართობად დაუკრა ეხლა. ჩამოწეროთ. სუნთქვისა და ფიზიკური განვითარების გაუმჯობესება. ანუ უნიკალური თვისებები გააჩნია. ანუ ეს პირადად მე ჩემზე გამიცადე, რომ ძალიან ბევრი უნარი, როგორც შემსრულებლის გამომიმუშავდა. აი თქვათ, ავითარებს დიაფრაგმის სუნთქვას, აზრიების ფილტრების მუშაობას, მეტყველებას, ბავშვებზე განსაკუთრებულ ზემოქმედებას, ასევე კონცენტრაციისა და მეხსიერებას ავითარებს, რიტმის განვითარებას, სუნთქვის, გეათა მიმდევრობის და ასე შემდგომ. კიდევ ემოციური და ფსიქოლოგიური ეფექტი ძალიან ძლიერი აქვს. ამცირდეს სტრესს, მედიტაციულად მოქმედებს, ეხმარება ემოციურ განკვეთვაში, აზრიების შინაგან სიმშვიდეს და ფოკუსირებაში, ასევე კულტურული იდენტობა ძალიან საკმაოდ ძლიერი გააჩნია. აი მე უწოდები ერთ ჩემ მეგობარს ვაჩუქედა, ისე მოეწონა სუგულიჯი ეს გულით ატარებს. და სახში განსაკუთრებულ ადგილას ჩამოკიდა და თავის მეგრელი ნაცრები მიდიან, ეხოწებიან გვაჩუქებ და არა მე ვაჩუქებ არ ვიცებ. ანუ ეს ერთგვარი მეგრული
კულტურის სიმბოლო არის ვარჯიშს, აი ესე უწოდებდი პირადად. და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თქვა აი ხელს უწყობს ჩვენ ხელს უწყობს ჩვენი კულტურული მემკვიდრეობის შენარჩუნებას. ამიტომაც ჩემი პირადი სუბიექტური აზრით შეგვიძლია განმავითაროთ სასცენო მიმართულებითაც, იგივე გარკვეულ ამ საკრავს გააჩნია საკუთარი წესები, რომელიც უნარჩუნებს თვით იდენტობას, ესე ვთქვათ, უნიკალურობას და ამის ფარგლებში შეგვიძლია ჩავსვათ როგორც ფოლკლორულ ანსამბლებში, ეთნურ ჯგუფებში შესაძლებელია, თანამედროვე მუსიკაში შესაძლებელია თავისუფლად ჩაჯდეს, საგანმანათლებლო სფეროში, თქვათ, იქ ბავშვთა განვითარებაზე ვიზრუნოთ, სუნთქითი ვარჯიშებისთვის, რაღაცა მოტორიკის განვითარება და ასე შემდგომ. მუსიკოთერაპიაში შეიძლება თავისუფლად იქნას გამოყენებული იქ მედიტაციაში, დამამშვიდებლად სესიებში, ფოტოს შემცირებაში და ასე შემდგომ და ტურიზმში, თქვათ, უამრავი უცხოელი დაინტერესდება ამ საკრავით პირადად დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ თავისი უნიკალური გეათრიგი, უნიკალური ფორმით ანალოგი არ გააჩნია მსოფლიოში. ამიტომაც ვფიქრობ, რომ ეს უნდა საკრავი მუზეუმიდან უნდა გამოვიტანოთ გარეთ და ახალი სიცოცხლე ჩავდგინოთ. მადლობა ყურადღებისთვის.